Kamer cum. Gay xar. Ne çalım? Gay xar. Gay xar. Madluba, madluba. Gay xar. Ertad, ertad. Ertmanetes, ertmanetes görçed, ertmanetes görçed gomi. Ne muvedi yak dıgısı misafisno? Bir olucu şey. Tüken ubantan da kavşire bulu. Konkret olu probleme bir da satki varı. Uşu alo tükengan muvismenot. Me შემოგთავაზებ, ჩემი ულ ხედვას და ჩემი პროგრამის ძირითად მიმართულებებს, რომელი საკითხი როგორ უნდა მოვაგვაროთ ამასთან დაკავშირებით და მინდა რომ უშუალო ურთიერთობა გქონდეს. ერთად უნდა ვიზრუნოთ ჩვენს ქალაქზე, ეს არის ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი. მე ვიცი კონკრეტული პრობლემა, რაც თქვენს უბანს აწუხებს, რომელიც განსაკუთრებით ამ სატრანსპორტო კვანძთან დაკავშირებულ საკითხს უკავშირდება და უკავშირდება გადაადგილების პრობლემას, ერთის მხრივ, მეორეს მხრივ, პრაქტიკულად ჩამოჭრილ ეზოებს, სადაც არც მანქანის გასაჩერებელი ადგილია და არც ბავშვების ნორმალურად გამოსაყვანი. ანუ აქ დარღვეულია უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ნორმებიც, რაც გზებთან და საგზაო ინფრასტრუქტურასთან არის დაკავშირებული. ეს ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ წელიწადნახევარი ამ სექტორშია და ამ სფეროში ვიმუშავე. მეორე, რაც ასე თქვათ, უსაფრთხო და კომფორტულ გარემოს უკავშირდება, ეს ჩვენს პროგრამაში გვაქვს მოცემული და ჩემი პროგრამა, რომლის პრეზენტაციასაც მე ორშაბათიდან დავიწყებ უკვე, მოიცავს ყველა იმ საკითხს, რაც ჩვენ გვაწუხებს და რაც თქვენ გაწუხებს. და იქ პირველი, რითაც ვიწყებთ, ეს არის საცხოვრებლად მიმზიდველი და კომფორტული გარემოს შექმნა ჩვენი თანამოქალაქეებს. ჩემოთ ერთად დავათვალიეროთ, ერთად დავათვალიეროთ ეს ტერიტორია. Tamam mı siz? Tamam mı siz? Tamam mı siz? Tamam mı გასაგები. ბიუჯეტი უნდა გაკეთდეს და ამბავი პროფესიები მოწყობა საათ 26-ის შეიძლება, შეიძლება კედელი გაკეთდეს და მოსწორდეს მიწის და ამაზე გაკეთდეს გზა. რაც ხალხს უჭირს, აი ამ დაპირებებით მოვიდა და ნამდვილად დარწმუნებული ვართ, რომ ყველაფერს გაითვალისწინებს და კიდევ მეორე 100% არა, 80 შეასრულოს, 80% ხალხი ყოველდღე დარჩება.